მშვიდობისა, 14 ნოემბერს კვირას საუბრობთ მთავარზე ბიზნესსა და ეკონომიკაში, მე ჟურნალისტი ფიროზ ბოლქვაძე ვარ, დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. შეიძლება ასე მიშვებული საფასო ეკონომიკა კონტროლი უნდა იყოს 13%-ამდე გაზრდილი წლიური ინფლაციის დონე პედელობითი უნარი მოსახლეობას აღარ აქვს სამიოთი კლიენტი მოგებსა ხალხი არა ეს შემოვიდეს და იყოს გაძვირებული პური სურსათი და საწვავი ტაქსოთა დაправგაზე მუშაობ მარტ ის პროდუქტები თითქმის მიუწვდომელია ორი სამილაი ზოგიერთი სამლები რასია სამლები და მოქალაქეები გაუსადლის იყოფის ზღვარზე ჩვენ მუშაობას ფასი არ აქვს ხალხი მომსახურებით უფასოდ ვისაც 200 ლარია კრესია ძალიან გაუჭირდება რა განაპირობებს ბოლო ერთი წლის განმავლობაში სამომხმარებლო ფასების შეუქცევად ზრდას და სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ტენდენცია სტატისტიკა და ვითარების ანალიზის დარგის სპეციალისტებთან ერთად გადაცემაში მთავარი ეკონომიკაში პური და პურპროდუქტები, სურსათი, მედიკამენტები და საწვავი ეს მსოფლიო ჯგუფების მოკლე ჩამონათვალია, რომელშიც სამომხმარებლო ფასები ბოლო ერთი წლის განმავლობაში მუდმივად მზარდია. ტენდენცია, რომელზეც ახლავს საუბრობთ, დასტურდება ოფიციალური მონაცემებითაც, რომელიც აჩვენებს, რომ ქვეყანაში ინფლაციის საშუალო დონე წლის დასაწყისში დაწყებული ზრდის ტენდენცია შეინარჩუნა და ოქტომბერში ბოლო სამი წლის განმავლობაში ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწია. იმას რომ სიტუაცია მძიმე და არასახარბიელოა, ქვეყნის ხელისუფლებაც აღიარებს. 12 ოქტომბერს გამართულ ეკონომიკური საბჭოს ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ მედიკამენტებზე ფასები ძალიან არის გაზრდილი და მთავრობა ვალდებულია ამაზე რეაგირება მოახდინოს. რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული ფარმაცევტულ ბაზარზე ფასების დასარეგულირებლად ჯერჯერობით უცნობია, თუმცა თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პირობებში რომ სხვა მიმართულებით იგივე ვერ გაკეთდება ფაქტია. არა და გაზრდილი ხარჯები მოსახლეობას განსაკუთრებით კი სოციალურად დაუცველ ფენას ღითი დღე უფრო მძიმე ტვირთა დაწვება. რით არის განპირობებული ამ ეტაპზე თითქმის ყველა მიმართულებით ფასების ზრდა და სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ეს ტენდენცია. დღეს ამ საკითხებს ვიმსჯელებ უმრობი კი ეკონომისტი პაატა აროშიძე, ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლობითი ასოციაციის ხელმძღვანელი ირაკლი მარგველაშვილი და ნავთობის იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე ვანო მთვარაშვილი იქნებიან. მანამდე კი სანამ ისინი პირდაპირ ერთ-ერთი შემოგვიერთდებიან, ტრადიციულად გავეცნოთ სტატისტიკურ მონაცემებს. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ოქტომბერში ინფლაციის დონე წინათვესთან შედარებით 1.3% შეადგინა. ამ აჩვენებლის ფორმირებაზე კი ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ სურსათისა და უალკოჰოლო სასმელებისა და ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის ჯგუფებში. კერძოდ ბოსტნეული და ბაღჩეული გაძვირდა 9%-ით, პური და პურპროდუქტები 5.5%-ით, თევზეული 4.2%-ით, რძეყველი და კვერცხი 3.6%-ით, ხოლო შაქარი, ჯემი და სხვა ტკბილეული 1.2%-ით. იგივე მონაცემების მიხედვით ოქტომბერში 12.8% შეადგინა ინფლაციის წლიურმა დონემ. ამ შემთხვევაში კი მაჩვენებლის ფორმირებაზე გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში. ფასების 18.4%-იანი ზრდით, ტრანსპორტის ჯგუფში ფასების 13.6%-იანი ზრდით, საცხოვრებლისა და კომუნალური გადასახადების ჯგუფში ფასების 11.9%-იანი ზრდით და ჯანმრთელობის დაცვის ჯგუფში ფასების 8.4%-იანი ზრდით. ბოლო სამი წლის განმავლობაში წელს ინფლაციის ყველაზე მაღალი დონე დაფიქსირდა ყოველთვიურ დინამიკაში. კერძოდ მიმდინარე წლის მარტში ყოველთვიური ინფლაცია მკვეთრად გაიზარდა და 4.2% შეადგინა. ამის შემდეგ ტენდენცია ზაფხულამდე კვლავ შემცირებისკენ წავიდა და 1%-საც ჩამოცდა, თუმცა ოქტომბერში კვლავ ზრდა დაფიქსირდა და ივლისის მაჩვენებელს 1.3%-ით გაუთანაბრდა. ივლისის მაჩვენებელს 1.3%-ს გაუთანაბრდა. ყოველთვიურისგან განსხვავებით დინამიკაში თითქმის მთელი წლის განმავლობაში მზარდია ყოველწლიური ინფლაციის დონე. კერძოდ თუ ეს მაჩვენებელი იანვარში 2.8% იყო, უკვე მარტში 7.2%, ივნისში 10%-ს მიუახლოვდა, ხოლო აგვისტოში 12.8% შეადგინა. ამ დრომდე ერთადერთი გამონაკლისი იყო სექტემბერი, როდესაც ინფლაციის დონე 12.3%-ამდე შემცირდა, თუმცა ოქტომბერში ის კვლავ აგვისტოს მონაცემს გაუტოლდა.
და ბოლოს როგორი იყო საქართველოს ინფლაციის დონე მიმდინარე წელს საქსატის ოქტომბრისთვის მონაცემებით ეს მაჩვენებელი ბოლო თვეების განმავლობაში მზარდია. კერძოდ თუ თებერვალში ის 4.7% შეადგენდა, ხოლო 5.2% მომდევნო თვეებში უკვე აგვისტოში 6% გადააჭარბა. ხოლო სექტემბერ-ოქტომბერში 7.1 და 7.9% შეადგინა. ინფლაციის დონისა და ფასების შესახებ დეტალურ სტატისტიკურ მონაცემებს შეგიძლიათ გაეცნოთ მორბენალ ფრიკონსი. ახლა კი ვნახოთ, რას ამბობენ ფასების მატებასთან დაკავშირებით მოქალაქეები. ყველა ხდება უკვე, რომ ძალიან ამ ხელისუფლების პერიოდში გამძიმდა ვაჭრობა. რატომ? პირველობითი უნარი მოსახლეობას აღარ აქვს, გაღარიბდა უფრო. სიღარიბის დონე ძალიან მაღალია. მეორე, სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე სოფელში გლეხი აღარ მუშაობს გარბის ქალაქად. უკვე სამუშაოს ეძებს თურქეთში, სხვა და ამიტომ სოფლის მეურნეობის პროდუქტების გაზრდა. პედაგოგები თვითონ არის ძალიან შემცირებული. მეორე, ხელფასებს პენსიებს არაფერი არ მომატებია. ბაზარის კარგავს თავის ფუნქციას უკვე თანდათანობით ყველა გარბის მაღაზიაში, ყველა სართულზე, პირველ სართულზე ყველა მაღაზიები არის. ხო და ბაზარში თითქმის არავინ აღარ შემოდის საქართველოს და ჩვენ ალბათ ჩვენ მალე დავხუროთ მაღაზიებსაც თავად საძარბი. ჩვენ ხედავთ რომ ბაზარში ვაჭარის გარდა არავინ არ შემოდის, მარტო ვაჭრები ვართ. დილას 1-3-4 კლიენტი მოდებსო, ხალხი არ არის, ჩვენ შემოვიდეს და ისე. თელი დღე ასკილო საქართველოს შემოდას სამ დღეს პირი. ხალხი აღარ არის ქვეყანაში, წევიდა და იცალა ქვეყანა. ხალხს უჭირს რაიყიდულოს ხორცი ძვირია. რამდენ კაი ხორცი 18 ოცილარები. ნუ ზაფხულში ძვირია შემოდგომაზე იაფია. 1-2 ლარი აკვდება. და ზაფხულში ახლა დამსვენებელი შემოდის ცოტა ფასები მოწონა. ძალიან შეიცვალა ფასები, ძალიან გადიდებულია ყველაფერი, პენსია გვაქვს, იმ პენსია წამლებზე არ მეყოფა და წვალობთ გაჭირვებით, რა არის ეს, არ შეიძლება ასეთი, ცოტა მოგხედოს უნდა მთავრობამ. ყველზე, ხორცზე, იმაზე, ხილზე, შაქარი, რა გინდა, რომელი გინდა, დიეტური საჭმლები სულ ისეთი გაძვირებულია, რომ ვერ ჭამს საჭმელს, მე ისწავყავს დავამყოფის სახლში, იმას მოვლა უნდა, წამლები უნდა, მედიკამენტები სულ გაწილია. დღეს რომ მიხვალ, ის ფასი ხვალ არაა. მეორე დღეს ერთი, 10 ლარის მაინც ამ მომატებული. რა გვიჭირს ხალხს ბოლოს და ბოლოს? რამე უნდა ქცეს სახელმწიფომ? ცოტა მიხვედოს უნდა ხალხს. ჩემო სავალი არ ხოფნი, ბაღან არის ინვალიდის სახლში ჩემი ბიჭი. 34 წლისა, ამ თავრობიდან არ ვიცი რას ელოდები. უფრო ვარესი და ვარესი. ინვალიდის ბავშვი სამალის ყიდვად გაძვირდა. პროდუქტი ხორცის, ამბე ეცხება ყველიდან საქარის გაძვირდა. ზეთი როის იყო ადრე 7 ლარი და 8 ლარი. ახლა ზეთიდან საქარიდან ეცხება არაფერი არ ვიცი, ერთი მარტო ჰაერი დაცა რო გაყიდოს ამ თავრობა. უსახლოდ ხალი ვარით, სოციალური ოჯახი მაქვს. არ ხოფნით? პენსიაზე ზვადაი, პენსიას მიდის ბანკში. ამ თავრობა არ უღურებს გაჭირებული ხალხს. აგი უღურებს მისი ჯიბის თვით მუშაობ ეს ხალხი. ის პროდუქტები თითქმის მიუწვდომელია. დანარჩენი ახლა მარცვლეული ახლა რაც ავიღე, არა უშავს. საქონლის ხორცეც უფრო შედარებით სტაბილურია რაც იყო. წვავილიც შედარებით ნორმალურია. ბოლო პერიოდში ძალიან გაძვირდა. ნებისმიერი პროდუქტები, რომელიც ადამიანს ყოველდღურად სჭირდება. თუ გინდათ პური, ჩვენთან საქართველოში არ აქვს თავობა, არ აქვს, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველა შტატს მისი იგი აქვს ფასები. მინიმალური, მაქსიმალური, ვერ ზემოთქვია, ვერ ზემოთქავ. ჩვენთან მიშვებულია სარგებლობენ ეგრეთ წოდებულ საბაზრო ეკონომიკა, არ შეიძლება ასე მიშვებული საბაზრო ეკონომიკა კონტროლი უნდა იყოს და ხალხის მდგომარეობაში უნდა შევიდეს თავობა. დოლარის კურსს აბრალებენ, მაგრამ რაც დოლარის კურსის ბრალის არ არის. უპირველესად მაინც ინფლაცია. და თემაზე საუბარს თომართან ერთად განვაგრძობთ. მოგესალმებით ბატონო პაატა, ბადარ ზია ეკონომისტი, ჩვენი სტუმარი. ბატონო პაატა, ჩვენ ხედავთ
ახალი წლის შემდგომ პრაქტიკულად ფასების მუდმივ მზარდ ტენდენციას პრაქტიკულად ყველა მიმართულებით. ყველა სფეროში არის ფასების მატება, შეიძლება ასე ითქვას, და ეს არის დადასტურებული ოფიციალური სტატისტიკური მონაცემებითაც. რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე? ბუნებრივია, პოსტ პანდემიის ესე ვთქვათ ჩოკური ეტაპის გადასვლის შემდეგ მოსალოდნელი იყო გარკვეული ცვლილებები ფასებში, მაგრამ არსებობდა ესეთი მოსაზრებები, რომ ალბათ უფრო მეტად გაძვირდებოდა პირველადი მოხმარების საგნები და ეს განპირობებული იქნებოდა იმით, რომ მათზე მოთხოვნა გაიზრდებოდა და ამას გარკვეულწილად ელოდებოდა საზოგადოება. მაგრამ დღეს შევხედავთ, რომ იზრდება ფასები სურსათზეც, მედიკამენტებზეც, საწვავზეც. ანუ ერთიანი საერთო ზრდა გვაქვს ფასებზე, რაც ბუნებრივია მოსახლეობას მძიმე დაწვება ხარჯების გაზრდის თვალსაზრისით. და მთავარი კითხვა ახლა არის ის, თუ რას უკავშირდება ეს პროცესი. დაუშვათ, რომ მოსალოდნელი იყო, მაგრამ თუ იყო მოსალოდნელი ამ დოზით გაძვირება, ესე ვთქვათ, ინფლაციის ამ დონის მიღწევა, და თუ არ იყო მოსალოდნელი, მაშინ რა ფაქტორები განაპირობებს დღეს ამას? მოგესალმებით. პირველ რიგში ახლა უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს მოსალოდნელი ფაქტორი იყო, კი, დაგვეთანხმება ყველა ამაში, რომ პანდემიური სიტუაციას არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოში ყველა მთავრობა გარკვეულწილად პრობლემების წინაშე აღმოჩნდა, ყველა სფერო, ყველა დარგი პრობლემების წინაშე აღმოჩნდა. მაგრამ თუ მოკლედ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ეს მოსალოდნელი იყო, მაშინ კონტრაარგუმენტი დაიწყება. თუ მოსალოდნელი იყო, მაშინ რატო არ მოემზადა ვატიგივე ეროვნული ბანკი, იგივე ფინანსთა მინისტრო, იგივე თქვათ სხვა კომპეტენტური პირები, რომლებიც თქვათ პასუხისგებელნი არიან ქვეყანაში ინფლაციის დონეზე, პასუხისგებელნი არიან ფასების სტაბილურობაზე, პასუხისგებელი არიან ეროვნულ ვალუტის კურსზე და ასე შემდეგ. ამიტომ თავის მართლება მხოლოდ და მხოლოდ იმითი, რომ პროცესი მოსალოდნელი იყო, ინფლაციის პროცესი და გაძვირება, ეს ერთისრულ გასაგებია. მაგრამ სრულიად ლეგიტიმური კითხვა ისმის, თუ ჩვენ ველოდებოდით, მაშინ რამ განაპირობა ამ პროცესის ესე უკუ ქცევადობის გარეშე წამოსვლა და რამ განაპირობა ის, რომ დღეს პრაქტიკულად მიმდინარე ინფლაცია ინფლაციის საბაზისო ნიშნულზე 4ჯერ მეტია. ანუ თუ ინფლაციის საბაზისო ნიშნული 3%-ია წლიური ინფლაციისა, დღეს 12.8%-ია ინფლაცია ზღვა. ანუ ევროპის და ეროვნული ბანკის პროგნოზი გაცილებით დაბალია. პროგნოზი არ არის, ეცდება ხდება ეგრეთ წოდებული ფარგეტირება ინფლაციის, ანუ წინასწარ გამოცხადება ინფლაციისა, წინასწარ განსაზღვრა ინფლაციის მაჩვენებლისა. ანუ რამდენი იქნება მიმდინარე წლის განმავლობაში და თუ როგორ წესი ეს მაჩვენებელი თუ წინა წლებში. ანუ გამოდის, რომ ეროვნული ბანკი არ ელოდებოდა. ახლა თუ ელოდებოდა, მაშინ შესაბამისი კონტროლზომები ვერ გაატარა და ან არ გაატარა, უფრო ვერ გაატარა, იმიტომ რომ ალბათ მართლაც არ ელოდებოდა. მაგრამ თუ ვთქვათ იგივე ეროვნული ბანკის ფუნქციიდან გამოვალთ და კანონით გამოვალთ ეროვნული ბანკის შესახებ, თუნდაც კონსტიტუციური ჩანაწერით, ეროვნული ბანკის მთავარი ფუნქცია არის ფასების სტაბილურობის შენარჩუნება, ეროვნული ვალუტის კურსის სტაბილურობის შენარჩუნება და შემდგომში ინფლაციის მაჩვენებლის საბაზისო დონეზე დატოვება. ანუ ამ პროცესს თუ შევხედავთ, ჩვენ დავაკვირდით, რომ სექტემბერ-ოქტომბერში ეროვნული ვალუტის კურსი ასე თუ ისე სტაბილური იყო, მაგრამ ფასების ზრდა მაინც გვაქვს. ფასების ზრდა, რა თქმა უნდა, გვექცება, იმიტომ რომ ეხლა სექტემბერი და ოქტომბერი რა პერიოდი არის? ეს არის თქვათ ეგრეთ წოდებული მოსავლის მიღების პერიოდი, როცა ბაზარზე შემოდის ქართული პროდუქცია, უმეტესი ქართული პროდუქცია შემოსული არის ბაზარზე და აქაც როგორც იქნება პრობლემა, აქაც იჩენს თავს. კერძოდ, ჩვენ ვერ ვახერხებთ თვითუზრუნველყოფას ადგილობრივი პროდუქციით. და თუ მთლიანად იმპორტზე ვარ დამოკიდებული, აი მაგალითად სიმინდი 68% იმპორტზე ვარ დამოკიდებული, ხოლო და ხოლო 68%-ია თვითუზრუნველყოფა, კარტოფილი 92%, ხორცი 50%, ხორბალი მხოლოდ 15%. ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება ეს მაჩვენებლები აუცილებელია იმპორტი და ყველა ქვეყანაში ეხლა შესაბამის ინფლაციის დონე საკმაოდ მაღალია, თუნდაც იგივე პანდემიური სიტუაცია.
კავშირიდან გამომდინარე და ამ იმპორტირებულ პროდუქციას მოყვება იმ ქვეყანაში არსებული გარკვეული ინფლაციის მაჩვენებელი. ანუ იმპორტის ინფლაცია, როგორც ფასს აკადემიკოსმა ბაბამამა უწოდა და ამიტომ ესეც გასათვალისწინებელია. ანუ თუ ქვეყანა უმეტესად იმპორტზე არის დამოკიდებული, ესეთ პროცესებს ვერ აუვადებთ. გაზირების პროცესი მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში არ მიდის. ეს არა, რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა, იმპორტიორ ქვეყნებში ფასების მატება. რა თქმა უნდა, ესე არის, მით უმეტეს მთელი მსოფლიოში ხედავთ რავითარება. მაგრამ ამ დონეზე, რა დონეზეც საქართველოს, ანუ ის ნახტომისებური გაძვირებები და თქვა ის არაპროგნოზირებადი გაძვირებები, რომელიც ჩვენთან არსებობს ინფლაციის არაპროგნოზირებადი მაჩვენებელზე 4-ჯერ მეტი მაჩვენებელი, ეს სიძლიერ ჩამოსახულ ქვეყანაში ხდება. ბატონო ბადამ, მე ვაკვირდებოდი, ესე ვთქვა, ეკონომიკური აქტივობის პროცესებს, ბუნებრივია წინა წელსაც და ვაკვირდებით ამ წელსაც. იქით როგორი შეფასება მჩება ზოგჯერ ჩვენ ვიცით რომ 2020 წელი იყო პანდემიური წელი, ჩაკეტვების წელი და ეკონომიკური აქტივობა საკმაოდ მნიშვნელოვნად შემცირდა შესაბამისად ბიზნესის ძველ სექტორში შემცირდა შემოსავლებით. ხომ არ გიჩნდებათ აზრი რომ ამ შემოსავლების კომპენსირებას ხომ არ ემსახურება ესე ვთქვათ გაზრდილი ფასებია და უშუალოდ ეხლა ესეთი ჯერობას და დაკლებული შემოსავლების სამართლა ანუ მოხდეს თქვათ იმ შემოსავლების როგორმე თქვათ ამოღება რომელიც კი მაგრამ რა მიმართულებით ეხლა კი გასაგებია რომ სამშენებლო სექტორის მიმართულებით იმიტომ რომ 2020 წელს შემცირდა სამშენებლო პროდუქციის და მართლა უგადავხედავთ ეხლა სტატისტიკას ძირითადად ამ მიმართულებით არის მაგრამ აი იგივე ფასების და მედიკამენტებზე ფასების ზრდა მაგალითად და კვების პროდუქტებზე აი ძი პროდუქტები არის ნახსენები სტატისტიკის ინფორმაცია ის ბოსტნეული ბახჩეული კულტურები არის და ნახსენებია რა მე უკვე წინდა ესეთი პროდუქცია რომელსაც საკმაოდ მცირე რაოდენობით ვაწარმოებ და უნდა შემოვიტანოთ და რეალურად ამას ანერთვის და გაუფასურებული ეროვნული ვალუტა ну, თუმცა სექტემბერ-ოქტომბრის თვეში მეტნაკლებად სტაბილური, მაგრამ ну, დღევანდელი მონაცემებით ეხლა ის მაინც მერყეობს და მაგრამ ეხლა იმედ გიჩენს ის, რომ მოდის დეკემბერი, მოდის ეგრეთ წოდებული წინასაახალწლო ვაჭრობის პერიოდი, ანუ როცა ხდება მოთხოვნის ზრდა ლარზე ფულის და თქვა შემოსავლების მიღება ლარში და მისი გატანა ბაზარზე. არა, ეს უკვე აჩენს გარკვეულწილად იმედს იმის და ეროვნული ვალუტის კურსი დასტაბილიზდება, მაგრამ ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რომ ინფლაციას ამითი რაიმე ეშველება, ანუ მოკლევადიან პერიოდში მაგის ადამიანი შეიძლება გაგრძელდეს პროცესი. თუ რაიმე თქვა აი კიდევ ვიტყვით იმას, რომ თუ რაიმე ეროვნულმა ბანკმა არ იღონა, საკმაოდ რთულია. თქვა აქ რა არის საჭირო? საჭირო არის ინვესტიციების ზრდა, საჭირო არის უცხოეთიდან განბოგზავნილი ფულადი ფულის რაოდენობის და უცხოურ ვალუტაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი. ტურისტული სექტორის და უცხოური ტურისტების ზრდის და ხარჯი, ანუ სტაბილურობა ეროვნული ვალუტისა, შემცირება იმპორტისა შესაბამისად და ნუ მე ალბათ გარკვეულწილად და ინფლაციის საბაზისო დონემდე დაყვანა. აი ეს არის თავარი ამოცანები, რომელიც საკმაოდ რთულად შესაძლებელია. ხა შევხედოთ და ალბათ მოკლევადეში მოკლევადეში შესაძლებელია. პრაქტიკულად შეუძლება ეხლა ჩვენ რო ვთქვათ, რომ აი მომავალი წლისათვის თქვა და მომავალ ამ დროს ან თუნდაც მოკლევადიან პერიოდში გაზაფხულისათვის ეხლა ინფლაცია საბაზისო ნიშნულს დაუბრუნდება 3%-იას, ეს პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება. ალბათ კი შემცირდება, სადღაც შეიძლება 8%-ამდე შემცირდეს, მაგრამ 5%-ით მეტი იქნება იმ საბაზისო ნიშნულზე და ამიტომაც ეხლა აი როცა აი ბოლო ტენდენცია ვნახოთ ეხლა ჩვენ რა ხდება ხო და ამას ეხლა უცხოური ვალუტის შემოდინების თვალსაზრისით აი თქვა ინვესტიციების თვალსაზრისით არა გარკვეულად ეხლა ინვესტიციების თუ გარკვეული შეშფენება არის გარკვეული ტაიმაუტი არის აღებული ну იგივე არსებული ვითარებიდან იგივე თუნდაც პოლიტიკური არასტაბილურობიდან რა უნდა ესეც აფთოს ინვესტორს რა თქმა უნდა მუდმივი აქციები ან თუნდაც თქვა მუდმივი რაღაცის და თქვა პოლიტიკურ სტრესში გადატანა და რეალურად ეს ყველაფერი აისახება სწორედ იმ
ჩვეულებრივი რიგითი სტატისტიკური მოქალაქის ცხოვრების დონეზე, იმიტომ რომ ინფლაცია პირველ რიგში ყალებში ანადგურებს სწორედ ესეთი ეს რა გადაწყვეტილებებია მისაღების სასწრაფოდ. ვითარება შეიძლება უცებდეს სწრაფად ვერ გაუნდობეს, მაგრამ რომ დასტაბილურდეს პირველ რიგში აუცილებელია მოხდეს ეროვნული ვალუტის კურსის დარტყმეულწილად დაკავება და პლუს ამ საწოლზე ფასების ну всем минимум майнд შემცირება. აი ახლა აი საწვავის ფასები თქვა და აი გაიზარდა კირყველგან, მაგრამ საქართველოსი ძდება. ახლა ჩვენ ნაციონალურად შევეხები სტუმარის ქვეყოლება და ავტოსტრადა კავშირის დიახა აი ეს რომ არის საწვავის ღირებულება ისახება ყველა ამ კავშირს აქვს შეთავაზება გარკვეული ხელისუფლებისადმი, თუმცა ამ შეთავაზებაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ აუცილებლად სტუმართან ერთად. დიდი მადლობა, ეს პაატა აროშის ახალგაზრდა. დიდი მადლობა. და კვლავ სტატისტიკა. ამჯერად მინდა წარმოგიდგინოთ ფასების ზრდის დინამიკას სხვადასხვა ჯგუფის წამლებზე. სტატისტიკის ოფიციალური მონაცემებით, წინა წლის იგივე თვესთან შედარებით გაძვირდა სისხლძარღვთა გამაფართოებელი მედიკამენტები. კერძოდ, თუ ამ ჯგუფში ფასების ზრდა იანვარში 12.4% იყო, მაისი 28%, ხოლო უკვე ივლისში 30% გადააჭარბა. რაც შეეხება მომდევნო თვეებს, სექტემბერში ზრდა 17.3%, ხოლო ოქტომბერში თებერვლის მსგავსად 15.8% იყო. ფული იყო ფასის ცვლილების ტენდენცია ტკივილ გამაყუჩებელი მედიკამენტების ჯგუფში. ამ შემთხვევაში თუ წლის დასაწყისში მატება 30%-ს აღწევდა, ზაფხულის მიწურულს შემცირების ტენდენცია დაფიქსირდა. კერძოდ აგვისტოში ფასი წინა წლის იგივე თვესთან შედარებით 21%-ით გაიზარდა, ხოლო უკვე ოქტომბერში 17.2%-ით. წლის ბოლოსკენ ფასების მცირე პროცენტული მაჩვენებლით ზრდა ფიქსირდება ანტიბიოტიკების ჯგუფის მედიკამენტებშიც. კერძოდ, თუ წლის დასაწყისში ამ ჯგუფის მედიკამენტების ფასი წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით 9-დან 11%-ამდე გაიზარდა, მაის-ივლისში ზრდა 7-6% ჩამოსცა, ხოლო სექტემბერში და ოქტომბერში 3-ის შესაბამისად 1% იყო. წლის დასაწყისში თითქმის 13%-იანი ზრდა დაფიქსირდა ვიტამინების ჯგუფის მედიკამენტებზე. ზრდა წინა წლის იგივე თვეებთან შედარებით 10-12%-ის ფარგლებში იყო. მომდევნო ერთ თვეში, ზაფხულის თვეებში ვიტამინებზე ფასი 5-7%-ის ფარგლებში იზრდებოდა, ხოლო უკვე ოქტომბერში ზაფხულის მაჩვენებლებს დაუბრუნდა და 7.5%-ი შეადგინა. და ბოლოს მიმდინარე წლის აპრილში წინა წლის იგივე თვესთან შედარებით ფასების თითქმის 15%-იანი ზრდა დაფიქსირდა ანთების საწინააღმდეგო პრეპარატების ფასებზე. მომდევნო თვეებში ზრდის მაჩვენებელი 9-11%-ის ფარგლებში იყო, ხოლო ოქტომბერში 4.6%-ი შეადგინა. ასეთი იყო ფასების ცვლილების დინამიკა მედიკამენტების ძირითად ჯგუფებში. ესე გახსენებთ, რომ დეტალურ მონაცემებს ფასებისა და ინფლაციის დონის შესახებ შეგიძლიათ გაეცნოთ მორბენელ სტრიქონში. ახლა კი მოუსმინოთ მათ, ვისაც წამლები ყველაზე მეტად სჭირდებათ. ძალიან ძვირია ფასები. დაახლოებით 15-20% და პარლამენტის პენსია ზრებულობ. საქართველოს პარლამენტი პენსია და არ მიჭირს ის მათემატიკას. ხოსთ, ვისაც 200 ლარი აქვს, ის პენსია ძალიან გაუჭირდება. ნახევარს ვერ ეგებს. რაც შეიძლება თამა იმის ნახევარს ვერ ეგებს. უნდა იყოს თელმისაწვდომი, რომ უბრალო ხალხმა პენსიონერმა შეიძინოს თამალი. ვიპირვებთ და ნახოთ ხვალინდელ დღერას გვიჩვენებს. როგორც საწვავზე ისე მედიკამენტებზე ამბობენ, რომ საზოგადოებრივ ბირჟაზე წამოიწია ფასმა და ამიტომაც გაზრდილია ფასები და რაც თავარია უნდა იყოს კონტროლი, რომ რაღაც უნდა აკონტროლდეს ამ ფასებს, რომ რაღაც დარეგულირდეს. სამების ძალიან გაზრდილია. სამდესთან შედარებით 2-3 ლარი ზოგიერთი სამლები გასწია სამლები. ყველაფერი გაიზარდა და სამლები მანა დააშავა. სამლები წელდება. სამლები გაბაზება ძვირი. და ახლა ჩვენ შეკითხებს პირდაპირ ეთერში ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლობითი ასოციაციის ხელმძღვანელი ირაკლი მარგველაშვილი უპასუხებს. სახელმწიფოების და ბატონო ირაკლი, თუ გესმით, ჩემი ხმა. მოგესალმებით, მესმის ძიებ
ძალიან სასიამოვნო და დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ჩვენ ვნახეთ რომ ხელისუფლებამაც გაუსვა ხაზი იმას რომ მედიკამენტები საკმაოდ გაძვირდა, რაც ბუნებრივია პრობლემურია მოსახლეობისთვის, განსაკუთრებით წამალდამოკიდებული და მედიკამენტურ მკურნალობაზე დამოკიდებული მოსახლეობისთვის. მიუხედავად იმ შეღავათებისა, რომლებსაც ისინი სხვადასხვა ფარმაცევტული კომპანიებისგან ან შეიძლება ითქვას სოციალური დაზღვევიდან ან კერძო დაზღვევიდან ღებულობენ და აქვე ხაზი გაესვა და საუბარი შეეხო იმასაც, რომ მთავრობამ უნდა მოახდინოს ამაზე რეაგირება, ანუ მთავრობა ალაპარაკდა კიდევ ერთხელ შეიძლება ითქვას ამჯერადაც წამლების ფასების რეგულირებაზე. ჩვენ ხაზი გაუსვით გადაცემის დასაწყისში, რომ თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის ფარგლებს პირობებში ბუნებრივია სამომხმარებლო პროდუქციებზე ფასების რეგულირება არ არის მარტივი პროცესი და პრაქტიკულად შეუძლებელიც არის, მაგრამ პრემიერმა ახსენა ევროპის მაგალითი, ევროპული ქვეყნების მაგალითი. რაზე შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში საუბარი და თუ იქნება ეს მისაღები უკაცრავად ფარმაცევტული კომპანიებისთვის, განსაკუთრებით წვრილი ფარმაცევტული კომპანიებისთვის? დიდი მადლობა გადაცემაში, დიდი მადლობა რომელიც საშუალება ჩემი აზრი გამოთქვა. ბოლო განცხადებები, ბოლო პერიოდში განცხადებები, მათ შორის მთავრობის ხელმძღვანელის და მთავრობის წარმომადგენლების, სხვა მოხდა მას შემდეგ, რაც გამოქვეყნდა კონკურენციის სააგენტოს მიერ აკეთებული ფარმაცევტული ბაზრის მონიტორინგის კვლევის შუალედური შედეგები. რის შედეგადაც ეს შეფასება იყო ბაზრის და შემდეგ იყო მოცემული რეკომენდაციების ჩამონათვალი, რომელიც კონკურენციის სააგენტო რეკომენდაციებს ჩამოაყალიბა, თუ რა შეიძლება გაკეთდეს, რომ თქვა არსებული სიტუაცია სწავლები გახდეს უფრო ხელმისაწვდომი და რაც თავარია ხარისხიანი გახდეს, ხარისხიანი სწავლები გახდეს ხელმისაწვდომი და არა უბრალოდ თქვა რაღაც ფასი დაიწიოს, ხო? შემდეგ საქართველოს ფარმაცევტული ბაზარი, ისევე როგორც თქვა წინა უსმენდი გამოცდილმა ახსენეს სხვადასხვა პროდუქციაზე, სადაც იმპორტის ბაზარი, ანუ ჩვენ და მედიკამენტების 92-93% საქართველოში მოქცევა ეს არის იმპორტირებული მედიკამენტი, ანუ დამოკიდებული ეროვნულ ვალუტაზე, ხოლო ეროვნული ვალუტის რაღაც ორთვიანი და სამთვიანი სტაბილიზაცია არ არის საკმარისი იმისთვის, რომ თქვა გზელვადიან ვითარებაში, ვინაიდან საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია შეკვეთა მოწოდება, მაგრამ და ამიტომ ეს ერთი უნიშნულესი კომპონენტია. ეხლა მთავარი რისკი არ არის ალბათ, რომ ჩვენ ვისაუბროთ რა ბავშვს ხედავთ, ეგრევე რა უნდა გაკეთოს. და მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში მედიკამენტების ფასის დაწევაზე უფრო მნიშვნელოვანი არის სადაც მედიკამენტების მოხმარების შემცირება, რაც აბსოლუტურად მიღწევადია. ზოგადად არ არის საუბარი ჯანმრთელ აქ ლაპარაკი არის მასზე, რომ ანალიტიკა თელს მათ შორის ევროპულ ქვეყნებში, რომელიც თქვენ ახსენეთ ამას დაუბრუნდებით, გვეუბნება, რომ მედიკამენტებზე დანახარჯების დაახლოებით 30-35% არის არამიზნობრივად გამოყენებული. ანუ რა გულისხმობთ ამაში? ანუ გამოდის, რომ ადამიანები იძენენ მედიკამენტს, ოღონდ არ ჭირდებათ ეს მედიკამენტი? აი ეს ასე გამოდის, ან ეს მედიკამენტი მათთვის არ არის აუცილებლად გამოსაყენებელი, ან უბრალოდ ეს მედიკამენტი შესაძლებელია, რომ ეს რამოდენიმე მედიკამენტი ერთად დანიშნოს ძელის სიები ჩამონათვალებით. აი გამოდის, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში მომხმარებლებს კი არ გვაქვს პრობლემა, გვაქვს ალბათ მკურნალექიმებში, სამედიცინო პერსონალში, რომელიც აძლევს შესაბამის დანიშნულებას, არა? კიდევ უფრო შორსავალ ამ შემთხვევაში გვაქვს ადგილი, მე ექიმთა პროფესიონალისთან ახლა არ მექნება შეხება, შეხება მექნება იმ არაკეთილს მიდისიერ ფარმაცევტულ კომპანიებთან, რომლებიც ნახეს ხეშავთ ექიმები და გარკვეულად დავახვათ ამას რაღაცა სტუმება, დავახვათ ამას მოტივაცია, მაგრამ რეალურად ეს არის, რა თქმა უნდა, ეს არის სამა ბუნებრივია. ჩვენ ვიცით ყველამ, რომ დანიშნულების გაცემა, მათში ცალკეული მედიკამენტების მითითება, კონკრეტული მედიკამენტების მითითება ექიმისთვის წარმოადგენს დამატებით შემოსავლის წყაროს, შეიძლება ასე ითქვას. და ну, რა ვიცი, მე ვერ დაგეთანხმებით მაგალითად იმაში, რომ ეს არის ერთგვარი ზეწოლა, ეს ალბათ ნებაყოფლობითი თანამშრომლობა კომპანიას და სამედიცინო პერსონალს შორის, მაგრამ ну, პრობლემაა და ბუნებრივია ამას გადაჭრა ჭირდება. აბსოლუტურად გეთანხმები, მე საქმე იმაში არის, რომ საუბარი არის და კომპანია, რომელსაც გააჩნია ფინანსური რესურსები და ექიმი, რომელსაც აქვს ცირა შემოსავალი, მე არ ვარ ადვოკატირებას არ ვაფერ, ვითომ ექიმურ პროფესიას გარკვეული რომელიმე ნაწილის, მე წარმოვადგენ ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციას და მე თვითონ როგორც ასოციაციის ხელმძღვანელი უკვე 14 წელიწადია ვიბრძვით იმისთვის, რომ ეს მანკიერი წრე რაღაცნაირად დავარღოთ და დაუბრუნდებისას თქვენ კითხვას ევროპაში როგორ ხდება. პრემიერის მარკანა და რომ ევროპულ ქვეყნებში გავსი მოდელებია, ევროპულ ქვეყნებში
სხვადასხვა ტიპის არის ფასრეგულაცია, მაგრამ ყველა ფასრეგულაცია მიმულია მასზე თუ რამდენად მაღალია სახელმწიფოს ჩარევა, სახელმწიფოს ფინანსური წვლილი ადამიანებისთვის მედიკამენტების შეძენაში. როგორც ვლაპარაკობთ ევროპულ ქვეყნებზე, როგორც ძალიან განვითარებული ასევე ვთქვათ, შედარებით ნაკლებად, ასე ვთქვათ, ნაკლები რესურსების მქონე ქვეყნებზე, აი ყველა ეს ქვეყანაში ლომის წელი აბსოლუტურად მედიკამენტების არის სახელმწიფოს ჯიბეზე მოდის. ჩვენ შემთხვევაში, როგორც უკვე თქვენ თვითით არის ძირითადში არის ჯიბიდან გადახდები გარდა იმ კატეგორიებისა, როგორც წარმოიდგინეთ პენსიონერები და სოციალურ დაუცველებს. ანუ სადაზღვო მედიცინაზე ვსაუბრობთ, რომელიც არის სახელმწიფო სადაზღვო პროგრამა საქართველოში მოქმედებს, მაგრამ მისი მოცვა, მის მიერ მედიკამენტების არის ძალიან მწირი, იზრდება ყოველწლიურად, მაგრამ ისე არ იზრდება, როგორც ეს მოსახლეობა ჩვენ. რამდენად შესაძლებელია ამ ევროპული მოდელის ჩვენთან გადმოტანა, დანერგვა და აი ამ საშუალებებით და მექანიზმებით წამლების ფასის რეგულირება? რამდენად რეალურად წარმოგიდგენიათ, იმიტომ რომ ჩვენ წამლების ფასის რეგულირებაზე განცხადებები ხელისუფლების მაღალჩინოსნებისგან წარსულშიც არაერთხელ მოგვისმენია, თუმცა რაიმე კონკრეტული და ხელშესახები გადაწყვეტილებები დღემდე მიღებული არ არის. აბსოლუტურად გეთანხმებით და წინ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რატო არ მივდივართ წინ ფასების, ჩვენ ვილაპარაკოთ ფასებს და მთავარი მომენტი არ უნდა იყოს დარღვეული. ჩვენ არ უნდა არანაირად ჩამოვწიოთ ხარისხის მოთხოვნის დონე, ხო? თუ ჩვენ როგორც გვაჩვენ ყველა მედიკამენტი, თუ უვარგისია ჩვენ არ ჩვენდება. ანუ ისიც თქვა მინდა, რომ იმისაც რომ ჩვენ ვილაპარაკოთ მედიკამენტების ჩანაცვლებაზე, ანუ არის ხომ საუბარი, არის ბრენდული გენერული მედიკამენტები, ანუ უთ მოდით გამოვიყენოთ შეიძლება ნაკლეფასიანი მედიკამენტი, თუ იგი ისევე ეფექტურია, რატომ ყველაზე ძვირიაც, ხო? მაგრამ ამისთვის რომ ეს ყველაფერი შედარებად იყოს ხარისხობრივი სტანდარტების, ჩვენ შეიძლება ახალი რეგულაცია. რეალურად მე ვიცი, ჯერ კიდევ არ გვაქვს ჩვენ შესაძლებლობა რომ წამლების ხარისხი ვაკონტროლოთ ქვეყანაში, ხო? საუბარი იყო რომ ლაბორატორიაზე იქნება, მაგრამ რამდენადაც ვიცი, ჯერ ეს ლაბორატორია არ არის მოწყობილი და ამოქმედებული, შეიძლება ასე ვთქვათ. ლაბორატორია არის მხოლოდ ნაწილი, მნიშვნელოვანი, მაგრამ არ პირველი, რაც თავარი მოთხოვნა არის, რომ თუნდაც ასე ვთქვათ, სახელმწიფოში, საქართველოში მედიკამენტების დაშვების წესები იყოს ჰარმონიულად, იყოს ჰარმონიზაციაში ევროპულ წესებთან. აი ხოლმე საუბრობ ჩვენ ბადა ვედარებით ევროპულ ქვეყნებს ფასთა რეგულაციაში, ჯერ უნდა დავიწყოთ შედარება კანონებთან დაკავშირებით და რეგულაციებთან, რა დონის მედიკამენტები შეიძლება საქართველოში მოქცევს იყოს. მე აბსოლუტურად გეთანხმები თქვენ, რომ საქართველოში მედიკამენტების ხარისხის კონტროლი რა ხდება, არა ეს არ არის აქტუალური, მაგრამ რა თქმა უნდა არის ძალიან ვთქვათ გასაუმჯობესებელი და მნიშვნელოვნად, პლუს კიდე პლუს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ, რომ ნებისმიერი მედიკამენტი, რომელიც საქართველოში გამოიხმარება, ხო, ახლა ბოლო პერიოდში სტანდარტებით ითვლება 2024 იანვრიდან GMP სტანდარტებზე, ამაზე აღარ ვისაუბრეთ. ხარისხობრივი მოთხოვნები უნდა გაიზარდოს როგორც ადგილობრივი წარმოებისთვის, ასევე იმპორტირებულისთვის. ანუ ეხლა რა სიტუაცია გვაქვს, რომ ადგილობრივი წარმოებისთვის მოთხოვნები 22 იანვრიდან მნიშვნელოვნად იზრდება მოთხოვნის დონე, ანუ GMP ეგრეთ წოდებული კარგი წარმოების პრაქტიკის სერტიფიკატი. ხოლო იმპორტირებულ მედიკამენტებს ჯერჯერობით ეს მოთხოვნა არ აქვს. ანუ გასაგებია, ანუ ადგილობრივი წარმოების მედიკამენტები ვეღარ არიან კონკურენტუნარიანები იმპორტირებულებთან შედარებით. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ მე აბსოლუტურად მიდახმები და იმისთვის, რომ ჩვენ ესეთი მთავარი გზა, რომელიც არის კონკურენციის გაზი, კონკურენციის და მედიკამენტების ფასების დაზავის, არის ადგილობრივი ხარისხიანი წარმოების გავითარება. ბატონო ირაკლი, ერთ-ერთ საშუალებად წამლების ფასის რეგულირებისა, მე მაგალითად თავად ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლებისგან მომისმენია მოსაზრებები, რომ არ უნდა იყოს ბრენდული აფთიაქები, უნდა იყოს მინიჭებული მხოლოდ აფთიაქის სტატუსი, ის არ უნდა წარმოადგენდეს რომელიმე კომპანიის აფთიაქს, არ უნდა ჰქონდეს შესაბამისი ლოგო და ეს თექმი და თანაბაპირობებს ყველა ფარმაცევტული კომპანიისთვის და ბუნებრივია აისახებოდა ფასებზეც. აი ამასთან მიმართებაში როგორია თქვენი დამოკიდებულება, რამდენად სწორად მიგაჩნიათ რომ თუნდაც ამ გზით წავიდეთ? ასეთი ტიპის მოდელს მე ვერ დავეცახებ, რომ ესეთი ტიპის მოდელები მე სამეწვეო ძალიან ბევრ მარშრუტს ევროპული ქვეყნების გამოცდილება აქვს. ასტოზე შესწავლილი და ასეთი ტიპის მოდელი მე სხვაგან არ მინდა ხსნა, ყველგან არ ვიცი. აფთიაქი, რომელსაც თავისი კომპანიის სახელი. აქ საუბარი უფრო სხვა რაღაცაზე, საუბარი იყო მაგაზე, რომ როდესაც არის თქვა ერთი კომპანიის თვალში, როგორც საბიტუმო, ასევე სასალო ვაჭრობა და სხვა კიდე სხვა სტრუქტურები, ეს ხომ არ იწვევს ასე ვთქვათ ფასებზე ზემოქმედებას და ხომ არ ამის გამო ხო არ არის კონკურენციის. ამ ეტაპზე კონკურენციის საგნოთ ამაზეც აქვს სამუშევარი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ამ ეტაპზე ეს პრობლემა
არ არის დიდი, აი ამის წილი ალბათ საერთო პრობლემაში ძალიან ცირია. რეალური ანალიზი იმისთვის, იმიტომ რომ 1000 ათეულში ფასნამატები რომ შეხედოთ. აი ამ პირობებში ბატონო ირაკლი, აი ამ პირობებში რა შეიძლება ველოდოთ უახლოეს პერიოდში, ანუ ისევ გაიზრდება მედიკამენტებზე ფასები თუ არ მოხდება სტრაფი რეაგირება და ჩარევა ხელისუფლების მხრიდან? Ჩვენ ამოვოდებთ მედიკამენტებზე ფასების თუ არ მოხდება ეროვნული ვალუტის რაიმე მეთოდ აღუფარდა რაღაცა მნიშვნელოვანი გაუფასება, მედიკამენტებზე ფასების გაზრდა არ არის მოსალოდნელი, პირიქით თუ სტაბილიზაცია. კიდევ ერთხელ ვიტყვირო, 2-3 თვე სტაბილიზაცია ვალუტის კურსის ძალიან ცოტა. 5-6 თვე მაინც უნდა იყოს სტაბილიზაცია, რომ ჩვენ უკვე შევატყოთ ფასებს. მოლოდინი არ არის აბსოლუტურად მედიკამენტებზე ფასების მომატების. კიდევ ერთხელ ამასაც დავამატებ, რომ ფასების დაწევა ეს პირველი ყველაზე ქმედითი მექანიზმი, რომელიც ჩვენ უნდა სატრაფოდ გავაკეთოთ, ეს არის დავარეგულო ურთიერთობა აი ამ ექიმებს შორის და კომპანიებს შორის და თვითონ ჩვენ მოქალაქეს არ გამოვიდეს ექიმისგან 50 დასახელების მედიკამენტით და ამაზე უაღრესად ახალს დახარჯოს. და ასევე კიდევ მნიშვნელოვანია, რომ კერძო სადაზღვაო კომპანიების უფრო მეტი ჩართულობა საერთო საყოველთაო დაზღვაში, რასაც პროექტები სადაზღვაო სექტორსაც აქვს, ანუ ეს ყველაფერი რეალურია. მედიკამენტებზე ფასების დაწევა, მედიკამენტების მოხმარების შემცირება აბსოლუტურად რეალურია. გასაგებია თქვენი პოზიცია, ბატონო ირაკლი. ძალიან დიდი მადლობა. ეს ირაკლი მარგველაშვილი გახლდათ ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლობითი ასოციაციის ხელმძღვანელი. საკლავ სტატისტიკა, ამჯერად თვალი გადავალოთ საწვავის ფასების ცვლილების დინამიკას, დავიწყოთ ბენზინით. საქსტატის ოფიციალური მონაცემებით მისი ფასი წინა თვესთან შედარებით ყველაზე მეტად 6.6%-ით გაიზარდა თებერვალში, წინა თვესთან შედარებით ზრდა 6.5%-ი იყო აპრილში, მაისში ზრდამ 5%-ის შეადგინა, ივლისში 2.3%-ი, ხოლო უკვე ოქტომბერში მხოლოდ 1%. წინა თვესთან შედარებით თებერვალში 6.8%-ით გაიზარდა ფასი დიზელის საწვავის შემთხვევაშიც, თუმცა ამის შემდეგ ტენდენცია შეიცვალა და მარტში ზრდა 5.4%, ხოლო ივნისში 1%-ზე ნაკლები იყო. ფასის ცვლილებამ წინა თვესთან შედარებით 1.4%-ის შეადგინა ივლისში, ხოლო ოქტომბერში 0.71%. ბენზინისა და დიზელის საწვავის მსგავსად ფასის შესამჩნევი ზრდა გაზაფხულზე დაფიქსირდა გაზის საწვავის შემთხვევაშიც. კერძოდ აპრილში გაზი წინა თვესთან შედარებით 3.8%-ით გაძვირდა, მაშინ როდესაც ზრდა წინა თვეში 2% ოდნავ აღემატებოდა. რაც შეეხება ზაფხულზე შემოდგომას, აგვისტოში გაძვირება 1.3%-ით, ხოლო სექტემბერში 1%-ით აღინიშნა. ოქტომბერში კი პირიქით ფასი გაზის საწვავზე წინა თვესთან შედარებით 0.5%-ით შემცირდა. საწვავზე ფასების მატება გაცილებით სოლიდურია წლიურ დინამიკაში. კერძოდ, თუ ბენზინის ფასის ზრდა მარტში გასული წლის იგივე თვესთან შედარებით 5.8%-ი იყო, უკვე მაისში 42.8%, ხოლო ივნისში მაქსიმუმს 48.6%-ს მიაღწია. ბენზინი წინა წლის იგივე თვესთან შედარებით 52%-ით გაძვირდა აგვისტოში, 44%-ით სექტემბერში, ხოლო 42.6%-ით ოქტომბერში. წინა წლის იგივე თვესთან შედარებით 50%-ზე მეტით გაძვირდა მიმდინარე წელს დიზელის საწვავიც. კერძოდ, მისმა ღირებულებამ მაქსიმუმს 52%-იან გაძვირებას ივნისში მიაღწია, მაშინ როდესაც ზრდა მარტში მხოლოდ 2.4%-ი იყო. დიზელის საწვავზე ფასის ზრდა 40%-ს აღემატებოდა ივლისსა და აგვისტოშიც, ხოლო უკვე ოქტომბერში ცვლილებამ წინა თვესთან შედარებით 35.4%-ი შეადგინა. და ბოლოს გაზის საწვავის ტარიფები წლიურ დინამიკაში. ამ შემთხვევაში ტენდენცია მზარდია წლის ბოლოსკენ. კერძოდ, თუ აპრილში ფასის მატება წინა წელს იგივე თვესთან შედარებით 1%-საც არ აღწევდა, უკვე მაისში 6%, ხოლო აგვისტოში 10.6%, ხოლო მაისში 10.3% იყო. რაც შეეხება სექტემბერსა და ოქტომბერს, ორივე თვეში ზრდა მაქსიმუმია და 11%-ის ფარგლებშია. ეს რაც შეეხებოდა საწვავის ტარიფებს, ახლა კი მოუსმინოთ, რას ამბობენ გაძვირებაზე თავად მძღოლები. მატება არის, მაგრამ ბრალი ვიცია. დოლარი 3.5 რომ იყო, მაშინ საწვავი იყო 2.4. ეხლა დოლარი გამოვიდა, საწვავი გახდა 3.5. რომელი ახანე მართალი? ვის თქოს პასუხს? ეს კერძო პირების კი არ უნდა იყოს, უნდა იყოს სახელმწიფო პირები. სახელმწიფო უნდა მართავდეს ამას. და არა კერძო პირი. მე ბენზინი ნავთობი ვიყიდე, რა საფრასტი მინდა იმ პარტი უყიდი.
გეიყიდება კიდე დუმადებ კიდე გავყიდი გერბის პარტი. აი აქ არის დადასავლი და არა სახელმწიფო. ჩვენ მუშაობას ფასი არ აქვს. ბენზინის ფული არ გეტება, გააკეთო ჩასხა. ბენზინი კიდე გამოხვიდა და ეს არის სისულელე. ხალხს ემსახურებით უფასო ხორცი. საწვავი ძალიან გაძვირებულია. Таксов та заправкаზე მუშაობ მარტო. და ხორკაბი გავაკეთებ საწვავს და შედეგი არ აქვს. მარტო საწვავით არა ყველაფერი გაძვირებულია. შეცვლის და თქმა უნდა ფასები შეიცვალა. რა თქმა უნდა ყველაფერი შეიცვლება ფასები არა მარტო საწვავზე. და საწვავიდან არის გამომდინარე თუ ყველაფერი ფასები და გასულწეს და შედარებით გაიზარდა რაღაც პროცენტების ვერ გეცვლი მაგრამ ერთი 60-80%-ის გაიზარდა მე რომ მიცია ჩემ მე რომ გამეზარდა რა უძლებს რა როგორმე რა უძლებს როგორმე და რა ვიცი უნდა გავიტანოთ თავი რა მომატებული რა ფასი ეს ნათელია და ყველა უკმაყოფილო ამის შესახებ და საჭირო ეს თავ ყიდულობს გვაგზარმოს უბრალოდ ძალიან მაღალი ტარიფებია მის და მიუხედავად რომ ანუ ხალხი პირიქით ანუ უჭირს ხალხს რა ეს ბოლო პერიოდია პირიქით ანუ უფრო გაძვირდა და რა თქმა უნდა კარგი იქნება თუ დააკლებენ ფასები ჩემი აზრით რავი ახლა არ ვიცი და ხალხის და გამომდინარე უნდა გიდებოდეს ანუ ბოლო 1 წლის განმავლობაში წინა კორონას დროს რო 2 ლარი იყო მგონი კარგი ფასი იყო და თუ დააბრუნებენ კარგი იქნება და გადაცემის გასვლის ნაწილში ჩვენ შეკითხავს ნავთობ პროდუქტების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე ვანო მწვალაშვილი უპასუხებს საღამოსვიდობისა ბატონო ვანო გესმით ჩემი ხმა მოგესალმებით მივესალმებით ჩვენს მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვანო გადაცემაში მონაწილეობისთვის ბუნებრივია ყველას გესმის რომ სატოვე ფასების მატებას როგორც წესი ეკონომიკაში ჯაჭვური რეაქცია აქვს ამას შეიძლება მოამატოს სამომხმარებლო ფასებით და ჩვენ ხედავთ რომ ტენდენცია არის არასახარბიელო, რაც სავარაუდოდ ასახულია და დიდი ალბათობით ასახულია კიდეც სამომხმარებლო ფასებში. აი ამ ვითარებიდან გამომდინარე, თავი რაც საზოგადოებას აინტერესებს არის ის, რატომ ძვირდება ბენზინი. თუ იყოს შესაძლებელი მაგალითად გასულ წელს უფრო დაბალი ყოფილიყო ეს ტარიფი, უფრო შემცირებულიყო ღირებულება, რატომ მოხდა დღეს რომ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას რომ 50%-ით თითქმის გაძვირდა საწვავის ფასი. აი, რა არის მთავარი ფაქტორები, რაც ამ ეტაპზე ამას განაპირობებს? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე აბსოლუტურად დეფაქმებით თქვენ შესავალ ნაწილში საწვავის ფასი ძვირდება და მიმდინარე ეტაპზე არათუ გაძვირებულია, შეიძლება ითქვას რომ ის უპირისპირო ძალიან მაღალ ნიშნულებზეა, ისტორიულად რეკორდულად ძალიან მაღალი ფასებია საწვავზე. აქ მინარე კატო რეგულარისტიკის საწვავის ფასი საქართველოში 2.51-ზე მეტი არასდროს არ ყოფილა, ანუ 3.50-ს და შესაბამისად რა თქმა უნდა მესმის აბსოლუტურად ყველა მომხმარებლის ეს ავტომობილი იქნება თუ იურიდიული პირები ვინ საწვავს მომხმარენ, რა თქმა უნდა მაღალი ფასების პირობებში მათ უთუნდება ცხოვრება, ეს არის დამატებითი დაცული ხარჯები და შესაბამისად ჩვენ ასევე საუბრობთ იმაზე, რომ ის ინფლაციურ პროცესებში ასევე მნიშვნელოვან როლს ასრულებს. რა თქმა უნდა, წნეკი ინფლაციაზე საწვავის ფასის, გაფასის წილი რა თქმა უნდა ძალიან დიდი არის. ეხლა რაც შეეხება რეალობას, რეალობა მინდა კითხოთ, რა არის საკმაოდ ძვირი. და როდესაც ჩვენ საუბრობთ ფასების დაზე, ხო ჩვენ უნდა გამოვიდეთ იქიდან, თუ რა ვითარება ამ სოფიოში. ეს მიმდინარე ეტაპი. ალბათ გულისხმობთ ნავთობის მოპოვების ტემპირებას, არა? იქით რა მე გულისხმობ სოფიოში ნავთობის ფასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე იგივე ის ქვეყნები, რომლებიც ნავთობის მომხმარებლები არიან, არამწარმოებლები ჩვენ ხაზს უნდა გავუსვათ, იმიტომ რომ საქართველო არის ნავთობის და ნავთობპროდუქტების იმპორტიორი ქვეყანა. ანუ ჩვენ ადგილობრივი წარმოება აზერბაიჯანია, დამოკიდებული ვართ იმპორტზე და მოგეცნებათ იმპორტის განხორციელების დროს ჩვენ პირდაპირ ხარ დამოკიდებული იმ მოცემულობაზე, რომელიც საერთაშორისო ფასთან დაკავშირებით ფიქსირდება. მაგალითისთვის მე მინდა გითხრათ შეერთებულ შტატებში დღეს არის ბოლო 7 წლის ყველაზე მაღალი ფასების საწვავზე და მინდა გითხრათო საკმაოდ ძვირი ვითარება. მათ შორის ერთ-ერთი პრეზიდენტის ბაიდენის ძალიან ბევრი გამოსვლა არის
ბოლო პერიოდში საწავლის მაღალ ფასებთან დაკავშირებით და ასევე ევროკავშირის ნებისმიერი ქვეყანა. მინდა გითხრათ, ევროკავშირში ყოველი კვირა მთავრდება 3-4 ევროცენტიანი ესე ვთქვათ ფასების მატები. ანუ ზოგადად ფონი ყველგან არის ფული, არ არის ესე იგი საქართველოში იზრდება და სხვაგან არსად საწავლის ფასი არის. თუმცა თუ ჩვენ გადავხედავთ ჩვენს შესაძლებლობებს, ფინანსურ შესაძლებლობებს, ბუნებრივია ეს ზრდა უფრო მძიმე დაწყება ჩვენს მოსახლეობას, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობა ევროპის და ამერიკის მოსახლეობასთან შედარებით საკმაოდ დაბალ შემოსავლიანია. შეიძლება ასეთ შევაფასოთ ეს ვითარები. აბსოლუტურად გეთანხმები და სოლიდარული ვარ მე რა თქმა უნდა ამ ასაკში მოსახლეობის მესმის, იმიტომ რომ ჩვენთან სოციალური ეკონომიური ფონი ძალიან მძიმეა და გარდა იმისა რომ საწავლზე ფასი იზრდება, აბსოლუტურად შეიძლება ითქვას ყველა პირველადი მოხმარების პროდუქტზე ეს მომსახურებაზე ფასები იზრდება. და აი ამ პირობებში როგორია მოლოდინი, ანუ არ უნდა ველოდოთ კარგ ამბებს, რავის თუ ამოფეილება კარგი ამბები დავარქვათ უახლოეს პერიოდში? ეხა რა შეიძლება ვითარებას მე მითხრა გიქართო, ვითარება არის შემდეგ დაწყებული ოპეკის, ანუ როდესაც იყო პანდემია დაიწყო მოგესმენებათ იმ პერიოდში ნავთობის ძალიან დაბალი ფასები, მაგალითად ყველაზე დაბალი ფასი ნავთობზე, ბენზინის ტიპის ნავთობის ფასზე ლონდონის სანავთობო ბირჟაზე ეს იყო $22, მათ შორის სხვადასხვა ნიუ-იორკში იყო -7 ნავთობზე ფასი. იმ პერიოდში საქართველოში საწავლზე ფასი, რეგულარის ტიპის ფასი იმ პერიოდში ეს იყო 2020 წლის პირველი ივნისის დასაწყისში იყო $80. შემდგომ ოპეკი პლუსი რეგულარს გადაწყვეტილებებს ის ამცირებს წარმოებას და წარმოების შემცირება ძირითადში იყო დაკავშირებული იმასთან, რომ ნავთობის მიწოდება მსოფლიოში შემცირებულიყო, რაც უზრუნველყოფდა იმას, რომ ფასები გაიზრდებოდა. ბატონო, ძალიან საინტერესო რაიმეს ამბობთ ახლა თქვენ. თუ დავაკვირდებით პროცესს, შეუძლებელია ოპეკი პლუსის ქვეყნებს არ ცოდნოდათ მოსაოდნელი გაძვირება, ანუ ვერ გაეთვალათ ის საჭიროება, რომელიც გაჩნდებოდა პანდემიური ჩაკეტოების შემდეგ ბაზარზე. ამ შემთხვევაში ვგულისხმობ 80-ის გაზრდას, რომელიც ალბათ დაუახლოვდა პანდემიამდელ პერიოდს. ხომ არ ფიქრობთ, რომ შეიძლება ეს გარკვეულწილად ხელოვნურად ხდებოდეს და ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს იმასთან, რომ ნავთობ კომპანიებმა წინა პერიოდების დანაკარგები სურთ, რომ აინაზღაურონ და ეს არის ერთგვარი შეთანხმებული ქმედება, რომ წარმოება არ გაიზარდოს? აბსოლუტურად სწორი შეფასება გააკეთეთ. ოპეკი პლუსი თავისი ბუნებით არის კარტელი. მისი შეთანხმება პირდაპირ და წარსახად ემსახურება იმას, რომ მათ ნავთობზე დაიჭირონ მაღალი ფასები. აქვე მინდა გითხრათ, რომ აი ბოლო პერიოდის განმავლობაში, ბოლო ერთ-ერთი ალბათ 3-4 წელი, შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბაიდენმა მოუწოდა ოპეკი პლუსის წევრ ქვეყნებს, რათა მათ გაეზარდა წარმოება. იმიტომ რომ ფასების რაღაცნაირი სტაბილიზაცია მოხდა, თუმცა ეს ოპეკი პლუსმა არ გაითვალისწინა. და ამ ფონზე, ბატონოვანო, მე ვიცი, რომ თქვენ გაქვთ შეთავაზება ხელისუფლებისადმი, რომ მოხდეს ეგრეთ წოდებული მცურავი აქციზის ფასის დაწესება. თუ შეგიძლიათ, რომ განმარტოთ, რას გულისხმობთ ამ შეთავაზებაში, იმიტომ რომ მე მოვისმინე ამასთან დაკავშირებით განცხადებები და ბუნებრივია, თუ ეს რაიმე ფორმით ზეგავლენას მოახდენს საწავის ფასებზე, ბუნებრივია წარმოადგენს საზოგადოებრივი ინტერესის საგანსაც. რას შეთავაზება გაქვთ, ანუ თქვენ რას ხედავთ გამოსავალს და თუ არის ერთ-ერთი მთავარი შეთავაზება ეს, რომ აქციასთან დაკავშირებით გადაიხედოს ტარიფები? ნახეთ, როგორი ვითარება საწავლზე. ფასი გამოკიდებულია სამ ძირითად პარამეტრზე. პირველი ფაქტორზე. პირველი ეს არის საერთაშორისო ფასი, გარე ფაქტორი და ჩვენ საუბრობთ, რომ აქტიურად ფასები არის უპრეცედენტოდ ძალიან მაღალი და მზარდი. რაც თავისთავად ხო პერსპექტივა საკმაოდ ბუნდოვანს ქმნის და არა ოპტიმიზმს. მეორე ეს არის ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში. მართალია ბოლო 2 თვეა ლარის კურსი დოლართან მიმართებაში სტაბილურია, ის არ უფასურდება და თავისთავად მიმდინარე ეტაპზე ის საწავლის ფაზე ნეგატიურად არ მოქმედებს, თუმცა ის იმ ხელა ნიშნულებზია, რაც უკვე აი უბრალოდ შეიძლება წარმოვიდგინოთ და თქვენი მაყურებლის დასაგები იყოს. ეს რომ კურსი იყოს 2.5 პირობითად, ხო, და არა 3.15, აბსოლუტურად სხვა ფასი გვექნებოდა. და ნუ მაინც ამას გავლენა ფასი. რა თქმა უნდა, პირდაპირი გავლენა, როცა ჩვენ საუბრობთ, როცა ფასი არის 3 ლარზე 3 ლარში, ხო, რა თქმა უნდა, მასში უდიდესი წილი სწორედ ლარის გასწრების კურსს დოლართან მიმართებაზეა. და რა ხედავთ გამოსავალს? აი მოკლედ რომ გითხრათ და დავასრულოთ. და მესამე გადასახადები აღწერთ თქვენ, რა თქმა უნდა, გადასახადის პირდაპირ და აქციის გადასახადის აღსაუბარი ის პირდაპირ მოქმედი საწავის ფაზე. კერძოდ, თუ ჩვენ გადასახადებს, აი მაგალითად 2015 წელს
პირველი ანუდან მოქმედებს ახალი აქციზის გადასახადი განაკვეთი, კერძო ბენზინის გადასახადი 250 დოლარი, დიზელის საწვავში 1 ტონაზეა საუბარი 150 ლარიდან 500 ლარი, ამას საწვავის ფასი საშუალოდ 22-25 ცენტი გააძვირა. ანუ თუ ჩვენ აი ჩვენ ახსენებთ ცურავი აქციზს, ცურავი აქციზს ფაქტობრივად აი თურქეთში საკმაოდ აქტიურად გამოიყენება ეს ინსტრუმენტი და საქართველოს ეს თურქეთში ხა ჩვენ აჭარის ტელევიზიას წარმოადგენთ და ჩვენ აჭარის ეს თქვა მაცხოვრებელმა კარგად იციან რომ ისტორიულად ყოველთვის ჩვენთან უფრო დაბალი ფასი იყო ვიდრე თურქეთში ხო მაგრამ აი ეს ნამდვილადაა ეს თურქეთში მაგალითად 7-8 ევრო ცენტი უფრო იაფია ფასი ვიდრე ჩვენთან და ეს არის ყველაფერი გამყენებელი რომ მათ არ ცურავი აქციზი თურქეთში რაც გარკვეულწილად ანუ აპირებს ამის შეთავაზებას ხელისუფლებისთვის თითქოს არის ჩვენ თავაზობთ ჩვენ როცა საუბრობთ არის ეს ფაქტობრივობა მათ შორის ფაქტ აბსოლუტურად ობიექტური იყო მაგალ ფასებთან დაკავშირებით ჩვენ როგორც ერთ-ერთი ინსტრუმენტს თავაზობთ ხელისუფლებას რომ მან შეიძლება იფიქროს ამ თემაზე რომ შესაბამისად ჩვენ რა დავსაუბროთ ახეთ როდესაც დღეს ფასები იზრდება და მე ვითხარით კიდე რომ მომავალი საკმაოდ არაოპტიმისტური არის ჩვენ აღვიდები რა არ არის მარტო ბრენდირებული გასამართლებელი არა ბრენდირებული გასამართლებელი ყოველ პირეულად ყოველ პირას ფასს უმატებენ იმიტომ რომ სხვა რესურსი მოცემულობა არ გააჩნია შესაბამისად უახლოეს პერიოდში ეს ტენდენცია სამწუხაროდ გაგრძელდება და ერთადერთი ვერტიკალი ის რომ რაღაცნაირად ფასი დაიჭირო პირველი არ უნდა ლარინდენად გამყარდეს ყოველთა მიმართებაში და სტაბილურობის ფასი ესე შესაძლებელია და მეორე რაღაცნაირად გადასახადების შეცილები ყოველ მარტო პროცესი ისე რომ მას შემდგომი გზა არ გააჩნია. გადაგებია, ნახოთ ბატონოვანო მიიღებს თუ არა ხელისუფლება თქვენს ამ შეთავაზებას, მithumetes რომ ფასების ზრდა ჩვენ ბევრი მიმართულებით გვაქვს და ბუნებრივია ეს ნამდვილად უნდა იყოს ხელისუფლების ზრუნვის საგანი რომ როგორმე დასტაბილურდეს ამ კუთხით ქვეყანაში ვითარება ამ ყველა მიმართულებით თუნდაც. დიდი მადლობა ეს ვანომთრალაშვილი გახლდათ ნავთობის იმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელი. ამით მთავარი ეკონომიკაში დასრულებულია გადაცემის სრული ჩანაწერი შეგიძლიათ ისილოთ ჩვენს Facebook გვერდზე მთავარი ეკონომიკაში და მაუწყებლის ოფიციალურ ვებ გვერდზე ჩვენ ერთმანეთს ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით. კარგად ბრძანდებოდეთ.